სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის უდიდესი დღესასწაული, ნათლისღება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ამ დღესასწაულს უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქრისტიანებისთვის, ვინაიდან დღეს იკურთხება წყალი, რომელიც აცოცხლებს ყველაფერს, რომელიც სიცოცხლის მომცემელია, რომლითაც იკურთხება მთელი სამყარო და თვითონ წყლისგან შედგება ადამიანის უმეტეს ნაწილად. ამიტომ თვითონ ეს სტიქია ძალიან მნიშვნელოვანია და დაცემა ადამიანის სწორედ გამოიწვია სწორედ მატერიის დაცემასაც და წყლის კურთხევით იკურთხება სწორედ მატერია ხელახლა და ის იძენს პირველად ფუნქციას. და ჩვენ ხედავთ წყალს, რომელსაც აკურთხებს ეკლესიაში სასულიერო პირები, რომელიც ერთი წლის განმავლობაში არ ფუჭდება, არ იხრწნება. და ეს თვალხილული სასწაულია ჩვენთვის. ჩვენ ხშირად სასწაულს შორს ვეძებთ ხოლმე, მაშინ როცა ყველა სახლში წმინდა ადგილას გვიდევს სასწაულმოქმედი სტიქია წყალი, რომელიც ნაკურთხია ნათლისღებისას ეკლესიებში. და ამავე დროს ვიხსენებთ იმ დღეს, როცა მაცხოვარი გამოვიდა საზოგადო ასპარეზზე, იგი გახდა 30 წლის და სწორედ 30 წლის შექმნილი ადამიანი იწყებდა ქადაგებას და ებრაულ თემში ითვლებოდა უკვე სრულ დასრულ ადამიანად, რომელსაც ყველაფერი რაც შეიძლებოდა მიღებული უნდა ქონოდა აქამდე და უკვე მომწიფებული დასრული ადამიანი იყო, რომელსაც შეეძლო ეკადაგა. თქვენ იცით, რომ მაცხოვარი იშვა ბეთლემში და შემდეგ მისი ოჯახი წავიდა ნაზარეთში საცხოვრებლად და 30 წლამდე მისი ცხოვრება არის უცნობი ჩვენთვის, ვიცით აპოკრიფებიდან, სხვადასხვა ესე იგი ლიტერატურიდან, მაგრამ ეს მაინც დაფარული იყო კაცთაგან და არ ჩათვალა საჭიროდ თვითონ უფალმა, რომ მისი ცხოვრება ყოფილიყო ღიად, ვინაიდან მხოლოდ ერთ შემთხვევა იყო გვახსოვს იერუსალიმში მოგზაურობის დროს აღწერილი და დანარჩენი არანაირი და ეს დაფარა იმიტომ, რომ ესე განაგო ღმერთმა ესე იგი სამყაროში მოსვლა, რომ ყოფილიყო დაფიქსირებული შობა და შემდეგ უკვე გამოსვლა, ესე იგი ასპარეზზე და ქადაგება. იცით, რომ აი ეს პირველი გამოსვლა სწორედ წინ უძღოდა იოანე ნათლისმცემელის მისი დეიდაშვილის ქადაგება, რომელიც ამზადებდა ესე იგი გზას მისკენ მიმავალს, რომ ხალხს მიეღო მაცხოვარი, ამიტომ ის სინანულს უქადაგებდა, გახსოვთ შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა. მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა არის მაცხოვარი. იქ სადაც მაცხოვარია, იქ არის სასუფეველი. და შემდეგ უკვე გამოდის მაცხოვარი, ხო, ასპარეზზე. ამიტომ ეკლესიაში იყო ტრადიცია ამ ორი დღესასწაულის შობის და ნათლისღების ერთად აღნიშნის. სადაც მე-4 საუკუნემდე ეს ეკლესიაში ფართოდ აღნიშნებოდა. ანუ შობა და ნათლისღება, ვინაიდან ერთი არსიიდო კი იშვა მაცხოვარი 30 წლით ადრე, მაგრამ ხალხისთვის, სამყაროსთვის და ესე იგი საქადაგებლად მოსასმენად ის გამოდის 30 წლის. ამიტომ მისი შობაც, მისი განცხადებაც, ანუ გამოცხადება ესე იგი ხალხისთვის 30-ში წლის ასაკში ხდება და ამიტომ ნათლისღება და შობა ერთად დღესასწაულებოდა და ძველი ეკლესიები, განსაკუთრებით მონოფიზიტურები, დღემდე ესე აღნიშნავს, მაგალითად სომხური ეკლესია ესე აღნიშნავს ერთად შობაც და ნათლისღებას. იმიტომ რომ არსი ერთია, არსი ამისი ერთია. და აი მაცხოვრის გამოსვლაც არის აი და იორდანეში ჩასვლაც არის არა
წოდების მიტევება, რაზეც იოანე ნათლისმცემელი ქადაგებდა და რაღაცა ახალი კაცის დაბადება, არამედ პირიქით მაცხოვრის ჩასვლა, ღმერთის ჩასვლა იორდანეში, აი ამ სტიქიაში, წყალში და ამ სტიქიას ის აკურთხებს და განსმენს და აღადგენს პირველდელ სახედ. ამიტომაც არის წყლის კურთხევა დღეს, რომ აი მაცხოვარი შედის ამ წყალში და დღევანდელი ახლა ჩვენ ყველანი ერთად რო გავალ და ვილოცებთ იმას ლოცვებს მოусმინეთ კარგად და ნახავთ იქ არის აღწერილი სწორედ აი ეს პროცესი როგორ ხდება მის კურთხევა. რატომ ხდება, რომ ანუ რა არის განკურნება? განკურნება არის ის ჩანაფიქრი, რომელიც ღმერთმა ადამიანს სამყაროს განუწესა, ის ადამიანის დაცემით განადგურდა, ხოლო ქრისტეს მოსვლით ის აღდგება. და აი სწორედ ნათლისღებაც მაცხოვრის ამაზე მეტყველებს. ამავე დროს განცხადდა ყოვლადწმინდა სამება, ღმერთი როგორც სამპიროვანი ერთი ღმერთი. გვახსოვს დღევანდელი წაკითხული სახარება შეგვახსენა, რომ იყო სულიწმინდა ტრედის სახით გარდამოსული ზეცით, ხოლო ხმა მამისა ეწამებოდა, ესე არ ზე ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ. და ეს სამების სახე პირველად კაცობრიობას გამოეცხადა. ანუ მაცხოვარი სხვაგან შემდეგ ამბობდა, არა თქვენ გამომირჩიეთ მე, არამედ მე განგიწყადეთ თქვენ. არა ადამიანი მიხვდა, რომ ღმერთი სამპიროვანი ერთი არსება იყო, არამედ ღმერთმა გამოუცხადა თავისთავად. და ეს სამპიროვანი ღმერთის გამოცხადება ნიშნავს სხვანაირადაც რო შევხედოთ, ნიშნავს მის სიახლოვეს ადამიანთან. შორს უფრო ცუდად ჩანს, არ ამკვეთრად ჩანს ობიექტი, ხომ? და როცა ახლოვდება, უფრო მეტ დეტალს ვგებულობთ. ამიტომაც სამება არის სწორედ მოახლოებული ღმერთის სახე, რომელიც უკვე თავის ბუნებას აღწერს და თქვენ ნახავთ შემდეგ უკვე ქრისტიანულ ეკლესიაში თუ რამდენი კრება ადგილობრივი თუ მსოფლიო თუ რამდენი წიგნი თუ პოლემიკა თუ აზრი თუ თხზულება იწერებოდა სწორედ ღვთაებრივი ბუნების შესახებ. თქვენ რო ნახოთ რელიგიების უმეტესობა ისინი ძირითადად ვერ ეხებიან ღმერთს, იმიტომ რომ ვერ აღწერენ, არ იციან არაფერი მის შესახებ. და აქ ძირითადად თლიანად ღვთისმეტყველება არის ღმერთის ბუნებაზე, მის ჰიპოსტასურ ურთიერთობებზე, მის ნებაზე, გნომიურ ნებაზე, ქრისტეს ბუნებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამაზე მთელი პოლემიკები იყო და ხალხი ეწამებოდა კიდევაც ერთი სიტყვის გამო. ამიტომ ეს სიზუსტე ღვთის ბუნებისა, გამოცხადებითი ბუნებისა ნიშნავს არა უბრალოდ რაღაცა შორეულ, აბსტრაქტულ რეალობას, რომელიც უბრალოდ უნდა აღიარო და მეტი არაფერი, არამედ მისი ეს ბუნება ჩვენ ცხოვრებაში გამტარებელია. ან ჭეშმარიტების ცოდნა, მიახლება ნიშნავს იმას, რომ ეს ჭეშმარიტება შენ გეხება და ეს ჭეშმარიტება შენ გცვლის, გაახლოებს, გცვლის და მუდამ ცვალებად მდგომარეობაში იმყოფება. ფაქტიურად ქრისტიანი არის მუდამ მოსწავლე ადამიანი, რომელიც სულ შეუდგება რა ქრისტეს, მუდამ სწავლობს მისგან. და მართლაც აი ნათლისღება ჩვეულებრივი თვითეული თქვენთაგანი ნათელღებულ ხართ ეკლესიაში, სწორედ ამ შინაარსის მატარებელია. ანუ ადამიანი ინათლება, ჩადის რა ემბაში, იქიდან ამოდის ახალი ადამიანი, ხო? უფრო სწორედ ჩადის ადამიანი, ანუ ადამის ესე იგი ძე, ხო? და იქიდან ამოდის ქრისტიანი, ანუ განახლებული კაცი, რომელიც უკვე ქრისტეს მიმდევარია და ქრისტეს ბეჭედით არის ესე იგი დაბეჭდილი და ქრისტეს ბეჭედი ეს არის სულიწმინდის ბეჭედი, რომელიც მარადის გაახლებს ადამიანს. შენ ეს რწმენა უნდა გქონდეს, რომ ის სულიწმინდის ბეჭედი მარადისგან გაახლებს შენ და აი ნათლობის ხელახალ ნათლობას წმინდა მამები უწოდებენ სინანულს, აღსარებას.
ეს არის ხელახალი ნათლობა, კიდევ შენ ამ სინანულში კიდევ ერთხელ ინათლები, იმიტომ რომ ნათლობა სწორედ მოკტინებაა ცუდის, ბოროტისა, ცოდვის, ღვთის საწინააღმდეგო მოქმედებისა, იმ ბუნებისა, რომელიც ღმერთს არ შეუქმნია, შენ ეწინააღმდეგები ამ ბუნებას და ამ სინანულის შედეგად შენ იღებ განახლებულ შენს ბუნებას და შენ ამ ცხოვრებაში ყველას თვალწინ იცვლები. აი ეს ცვლილება არის უმნიშვნელოვანესი ქრისტიანის ცხოვრებაში, ვინაიდან აი დღეს ერთ კარგ მიტროპოლიტ ანტონი სუროშს აქვს ესეთი ნათქვამი იმის დროს ნათლის ღების დროს ქადაგებაში, რომ პავლე მოციქულის სიტყვები მოყავს, რომ პავლე მოციქული ამბობს, თქვენი მოქმედებით განისჯება ქრისტეს სახელი წარმართა შორის. მართლაც ესეა, იცით, უფრო დღეს მორწმუნეებს არავინ ლანძღავს, მაგრამ სამღვდელოებას ლანძღავს, ხო? ერთი მოძღვრის არასწორი მოქმედებაც უკვე საკმარისია, რომ მთელ ეკლესიას მთელი ეკლესია გალანძღონ. და ესევეა თითოეული მორწმუნე, იმიტომ რომ მაცხოვარი ამას ამბობს, პავლე მოციქული ამას ამბობს, რომ ჩვენი მოქმედებით ან შეაქებენ უფალს, ან გალანძღავენ უფალს. ესეა ყოფითშიც. შენი მოქმედებით შენ მშობელს აგინებენ და შენს წინაპარს და შენი კეთილი მოქმედებით პირიქით აქებენ მას. და ეკლესიაში ესე ამიტომ ეს პასუხისგებლობა უდიდესია, არა მარტო ის რომ თქვათ ჩვენი ბუნება განვაახლოთ და მივიტანოთ და გავხადოთ მსგავსი ღვთაებრიობის, არამედ პასუხისგებლობა იმისა, რომ სხვა არ დავაზიანოთ ამ ჩვენი მოქმედებით და კიდევ უფრო უარეს წოდვაში არ ჩავარდეთ და კიდევ უფრო მძიმე რამ არ ჩავიდინოთ. ასე რომ დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია. მე ერთ პატარა მაგალითს მოგიყვანთ თუ იმას რაზეც ჩვენ მიჩვეულები ვართ წყლის კურთხევის დროს მიგვაქვს სახში წყალი და ძალიან გემრიელია მთელი წლის განმავლობაში. ხოლო უფრო მეტიც დაგვრჩენია ხოლმე წლების განმავლობაში და მაინც თავის თვისებები არ დაუკარგავს. 97 წელს ჩვენს ეკლესიაში მოხდა მცირე განხეთქილება, რომელიც დროსაც რაღაც რაოდენობა სასულიერო პირების გავიდნენ ეკლესიიდან რაღაც მთელი უაზრო მიზეზებით, მაგრამ გავიდნენ, ყოველ შემთხვევაში შეეკრენ განხეთქილებას, ბერძენ განხეთქილებაში ყოფ ეკლესია, სხვადასხვა ჩვენი სახლის წინ ჰქონდათ ნაქირავები და აქ მსახურებდნენ ისინი. და აი პირველივე წელს როცა აკურთხეს წყალი, მალევე ერთ თვეშივე აუკროლდა და გაუფუჭდა წყალი. და ესეც ბევრისთვის მათთვის იყო გამაოგნებელი, რომ აი ხილული ცოდვის შედეგები ნახეს, რომ მათი მღვდელმოქმედება ის კი არა კაბაჩა იცოდა ჯვარი ჩამოიგ. მღვდელმოქმედების უმთავრესი პრინციპია, რომ ჩვენ უწყვეტობა გვაქვს კურთხევისა აი მოციქულთაგან, ხო ჩვენი სამოციქულო ეკლესია, ანუ ხელდასხმა სამღვდელოებას აქვს ზევიდან, არა უბრალოდ ლოცვის საკითხვა იქ, ან რაღაც წვერის მოშვებაა, ხო? არამედ ის ხელდასხმა მთავარი, ის ხელდასხმა თუ გაქვს საღმრთო, რომელიც სულიწმინდის მადლი, რომელიც სულ მოქმედებს. აი დღევანდელ სახარებაში მაცხოვრის ივანე ნათლისმცემელი რას ამბობს? მე მოვა წყლით მოგნათლავთ, მაგრამ მოვა ჩემზე უმეტესი და ის მოგნათლავთ სულიწმინდით და ცეცხლით. სულიწმინდა ნახეთ, რომ წრედის სახით გადმოდის და მირონის სახით, ესე იგი, მიეცათ ყველა მორწმუნეს ჩვენ თითოეულს ვინც მოვინათლეთ და ცეცხლოვანი ენები გახსოვთ ალბათ მოციქულებზე როცა გარდა მოვიდა სულთმოფენობის დროს და აი მაშინ უკვე სამღვდელო ხარისხი მათ მიენიჭათ აი მადლის გაცემისა, დარიგებისა, სამღვდელო მადლის გაცემისა, გადატანისა და გავრცელებისა და ამას სპეციალური იცით მსახურების ფორმა ჭირდება, რომ კანდიდატი ეკურთხოს და ეს მადლის მიმღები გახდეს და გამცემი გახდეს ამ მადლის. ასე რომ აი როგორც კი მოხდა განხეთქილება და აეგრძალათ ვიღაცებს ხელსაყრელები თვითონ აკურთხეს კიდევ ვიღაცები ერთი მეორეში იმ წუთშივე გაფუჭდა წყალი და წარწყდა იგი. ასე რომ მომავალში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში წყლის სწორი მოხმარება, სწორი იმას გულისხმობ, რომ ხშირად მოხმარება, მიღება, ყურება
მასთან არ ვიცი დღე არ უნდა გავიდეს რომ არ დაილოცო ადამიანი ამ წყლით და არ რაღაც აბყურო და არ განიწმინდო თავი არ იცხო არ გადაისხა თავზე და ასე შემდეგ იმიტომ რომ ეს განწმენდის მთელი არსია ამაში ამ რასაკვირველია გული უნდა ქონოს შემოსრული მოწიწება გჭირდება და ლოცვა გჭირდება და ღვთისადმი ესე იგი რწმენა მაგრამ მისი მოხმარება არის ხშირი და აუცილებელი ჩვენთვის ვინაიდან ბოროტს ეშინია ნაკურთხი წყლის ღმერთმა დაგლოცოთ გაგახაროთ ეხლა წავიდეთ წყალი ვაკურთხოთ